საქართველოს მოთხილამურეთა ნაკრებმა მსოფლიოს ჩემპიონატზე გამოსვლა დაასრულა. ახალგაზრდა სპორტსმენებით დაკომპლექტებულმა გუნდმა გერმანიაში კარგი გამოცდილება მიიღო. ნაკრებმა ხუთი მოთხილამურის შემადგენლობით პლანეტის უძლიერეს სპორტსმენებთან ერთად ისრიალა და ქართული სამთო სათხილამურო სკოლა მსოფლიოს გააცნო. ქართული სპორტსმენების გამოსვლას დადებითად აფასებენ სათხილამურო სპორტის ხელმძღვანელები. გერმანიაში ნაკრებთან ერთად მყოფი საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ საერთაშორისო ტურნირებს მალე ქართული კურორტებიც უმასპინძლებს. ჩემპიონატმა ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს ამ მსოფლიო ჩემპიონატში გამოსვლით. ძალიან დიდი პრაქტიკაა მაგათთვის ეს და შემდეგ წლებში ვიმედოვნებთ, რომ ეს ყველაფერი უფრო კარგად განვითარდება და ჩვენები გარკვეულ კარგ ადგილებს აიღებენ. ჩვენ აქ მნიშვნელოვანი შეხვედრები გვქონდა სხვადასხვა ქვეყნების ფედერაციების ხელმძღვანელებთან, ასევე საერთაშორისო ფედერაციის ხელმძღვანელებთან და გვინდა საქართველოში ჩავატაროთ საერთაშორისო ტურნირი, სადაც ვეტერანები და მოქმედი სპორტსმენები მიიღებენ მონაწილეობას. რამოდენიმე ქვეყანა ჩამოვა და ეს ხელს შეუწყობს სპორტის სამსახურების განვითარებას.